Մոգեսալմովիչ, Մոգելեցտան շենդեք շենակետ խտրազումի ոտ։ Հեզում էրոգ ավակետոտ հեպիտ սիտուածիաստան մեմ արդեպաշի Մոգասեն էպտրով գրձել դեպա ստաբիլիզացի իսկ են սուլա, անու ում ջոբ ես դեպա հեպիտ սիտուածի Հեպրոդուկցիս ինդեկսի դղես նոլ շույցի է չամուսուլի, դադեպիտովիս մա չույն է բելի ուկ է դղեվանդելի խուծա դա 6% շորի սարիս դա, բոլո շույդի դղիս դա թոտխմետի դղիս ուկ է խարատարի 6%-ից կվեմոտ, բոլո էրտիտ Հայլ այս մա չույնեբելի միտիս ասեպտկատ դամշույի դեպիսկ են։ Եխլա, չույնձ է բեորի ադամոգի դեպուլի, թուր ոգոր շեվին արջունև տամ ստաբիլուր սուլաս կամ ունջով եսեպիսկ են։ Եմիտոր ես առապերի չույն Սամշաբաց ալբատ խուալ ծոտա մետի իկնեբա, մագրամ ես իմեր խեվեպս դա ախլովիտ, ես ամերտի կուրիս գանալովաշի դա ախլովիտ ատաս խուտաս, որի ատաս խուտասիս պարգլեպշի, հած աղարարիս խուտի էկսիատասի, մագրամ մայնց մաղալիա կեղնիստույս, դա ամիտոմ ուելապերի ունդա գակեցտես, դրա ունա գակեցտես, պիրվել իրիկշի իսրոմ դավիցուատ իս ռեկոմենդացի էվի ռացարիս դա ուպրո գավամ կացուտ, ոտնա 6% ստրապատ իկնեբա շեկավեպիս, էպիտ սիտուածիս, կավ արեսեպիս շեկավեպիս տենդենցի էպ։ Ակետան կավում դինար է ձալիան բևրի ռամի է դամոգի դեպուլի էխլա, թու ռոգոր մովիկցևիտ տրանսպորչի, ռոգոր մովիկցևիտ մետրոշի, Իսև դա իսև թավս ավարի դեպտ տուարադա աղսրուլ է բազ է կոնտրոլի կամկացրելուլի էգո, դիտ թավ գրիլուբ էպս դա ասես չեմ դեկ։ Ամիտոմ, ողուծոդ էվ կիտևորդխել մուսախլովաս ռեկոմենդացի էպիս կացրի դացրիսկեն, արիս տենդենցիապ իրվելի ացրևիս դա ասև է զոգադատ ացրիսկի արիս սեկտեմբերշից ոզտխետասիս պարգլեպշի գուակս, մագրամ գուշին ասագեպիա գույրաս ես մաչույնեմբելի ծուարդեպախոլմ է, մագրամ շաբացացնակլ Ացրեպիս գազրդա, ռեգուլացի էվիս դացուա, չու են մոգցեմ սաշուալի բասնով թանդատանովիտ դավուբրում դետ ծխովրեպիս նորմալուր ռիտմս։ Այս ինպորմացի էր ացեղլատուկ եմ պզանետ արգախլավուտ ծորի, 80% արսադարարիս մաչորիս, կերծո սկոլեպշից, չու են կասուլ կույրաս կոնդա սերյուզուլատ շևիս ծավլեց, սկոլեպշի զոգադատ ռոգործ սաջարո իսեք կերծո սկոլեպշի, ացրիս մաչույնեբելի, ռոգործ էր ջերադի ացրիս, իսե որ ջերադի ացրիս մաչույնեբելի, արսադես 80% արարիս դա գետխիտրոմ պիրդապերո արարիս գանցխովեպա, արիս դա ախլովիտ 5-7% անիմ խոլոտ գանցխովեպա, սաջարո դա կերծո սեկտոր շորիս ացրևիս մաչույնեբելշի դա, որի վեգան ես մաչույնեբելի արիս 60% որջերադ ացրևզ է, արիս
50% დავლა. ერთჯერად აცრებს ზოგიერთ თქვა დაწესებულებებში საშუალოდ. ეხლა ცალ-ცალკე თითოეული სკოლა რა თქმა უნდა არ არის, მე გაშუალებულს გეუბნებით, არის არ არის მაღალი მაჩვენებელი. ამიტომ ჩვენი რეკომენდაციაა და ვთხოვეთ ხო რომ ეს კვირა, მომავალი კვირა, რადგან ოქტომბერში სწავლა აუცილებლად უნდა დაიწყოს და დაავადებათა კონტროლის ცენტრი ადასტურებს თავის მზაობას, რომ ყველა თავის კომპეტენციის ფარგლებში ყველაფერი გააკეთოს, რომ სწავლა აღდგეს და რომ სასურველია რომ სკოლებში აცრის მაჩვენებელი იყოს 80%. მასწავლებლების და ადმინისტრაციული პერსონალის. ამავე დროს მოგესწრებათ, ახლა დღეს კიდევ იქნება ანგარიშ გასაწევი ის ფაქტორი, რომ ჩვენ ასევე ვითვლით თუ რამდენ ადამიანს იგივე მასწავლებლებს აქვთ გადატანილი ინფექცია, იმიტომ რომ ესიც შედის საერთო კუმულაციურ იმუნიტეტში და შესაბამისად უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება. მაგრამ მარტო მასწავლებლები არა, როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ გვინდა რომ ჩვენმა ბავშვებმა სკოლებში იარონ, ასევე მშობლები კეთილი ინებონ და თითეულმა ოჯახის წევრმა, ბავშვის ოჯახის წევრმა, მშობლებმა, ბებიამ, ბაბუამ თუ ერთად ცხოვრობენ, აუცილებლად ისინი უნდა იყვნენ აცრილები. ამ შემთხვევაში განიხილება სწავლის აღდგენა და აუცილებლად უნდა აღდგეს სწავლა კლასებში. ვინ აცრილი? ერთი წუთი და გეტყვით. საჯარო სკოლების მთლიანი პერსონალის 55% მინიმუმ ერთი დოზით არის აცრილი. სრულად აცრილია 33%. პედაგოგების მინიმუმ ერთი აცრის საშუალო მაჩვენებელია 58. საიდანაც სრულად აცრილია 36. კერძო სკოლების პედაგოგებიდან მინიმუმ ერთი დოზით აცრილია 64%. სრულად აცრილია 54%. საიდანაც ყველაზე მაღალი მაჩვენებელი გვაქვს თბილისში 70%. მეორე კითხვა რა იყო? ეს გვაქვს დათვლილი ამ ეტაპზე მაღალმთიან სკოლებთან მიმართებაში, სადაც დაანონსებულია, რომ 4 ოქტომბერს უნდა სწავლა აღდგეს. ჩვენ ცალკე შევისწავლით კიდევ 322 მაღალმთიანი სკოლა, დაახლოებით 10000 მოწაფით და 6700-მდე პედაგოგ მასწავლებლითა და ადმინისტრაციული პერსონალით და 1.8000-ი ქონდა დაინფიცირების მაჩვენებელი ბავშვებში, ანუ მოსწავლეებში, რაც დაბალია და კარგია. და ასევე 6 თვეში, ბოლო 6 თვეში 415 პედაგოგი აქედან 6% საერთო შესწავლილისა იყო დაინფიცირებული და 25% ამ სკოლებში პედაგოგებისა იყო აცრილი. ამას ვითვლით. დიახ, სამწუხაროდ ყველაზე უფრო დაბალი მაჩვენებელი გვაქვს სტუდენტებში, დავთვალეთ ესიც. სტუდენტებში აცრის მაჩვენებელი 128000-მდე სტუდენტია საქართველოში, ესენი გახლავან ბაკალავრები, მაგისტრები, დოქტორანტები და იქ აცრის საშუალო მაჩვენებელი გვაქვს სრულად აცრილების 17%, რაც დაბალია და მოუწოდებ სტუდენტებს, რომ უფრო აქტიურად, თუ გვინდა რომ დასწრებული სწავლება იყოს, უფრო აქტიურად ვიყოთ და მივცეთ მაგალითი ეს ახალგაზრდა თაობა. ამავე დროს სტუდენტებში ჩვენ გვაქვს გადატანილი ინფექცია დაახლოებით 9.5%-ში. ბატონო? რატომღაც გუშინ
ki Gushin gaşgirdi es informatsiya da ar mesmis sapuzveli amisi ra iqo. Araperi ar shetsvila es 975 gankarguleba mtavrobis romelis gansazgvraws tu kveqanashi testireba vistvis aris. Upaso da vistvis aris patsienti. Chven bolo ertitvis ganmalobashi sashualo testirebis machvenebeli guak sadgats 38000-dan 40000-ande. Akedan patsiani aris 3-5%. Meti ara. Danarcheni es qolaperi aris sakhmtsipos kharjze. Anu X vinc ekimebs ekutnis tvkat orkvirashi ertkhel zogierti profesiis ekimebs kvirashi ertkhel politsielebs sabajos tvkat ik molebshi 20% archevitats skolebshi 20% archevit es qolaperi isev sakhmtsipos kharjze aravis es araperi ar sheutsulia testebis maragit sakmarisia kveqanashi amistvis rogorc gitkharit chven sashvalot bolotvis ganmalobashi vatarebt 38000-dan 40000-amde test ekhla tu vinmes unda ro ყოველ დღე არიან ადამიანები რომ გაიტესტონ არა რა თქმა უნდა იქ ისინი მიდიან და თავის ხარჯით იტესტებიან მაგრამ ის რაც დადგენილია სახელმწიფოს მიერ ანუ ვისთვის უნდა იყოს ტესტირება უფასო ის ისევ დარჩა როგორც არის ისევ უფასო იქ არაფერი არ შეცვლილა და არც არავის მოუნდომებია ჯერჯერობით რომ რამე შეეცვალა Ara ამ ეტაპზე მიღებულია გადაწყვეტილება რომ ეს კიდევ გაგრძელდეს რადგან ჯერჯერობით ჩვენ ეფის სიტუაცია არ გვაძლევს ამის საშუალებას ამიტომ ჯერჯერობით ეს მიღებულია გადაწყვეტილება რომ კიდევ გაგრძელდეს ერთი თვით ამ რეჟიმით მუშაობა Protokolü mögeksene bat protokolü mudmivat xdeba misi ganakhleba anu klinikuri jgupi amaze mudmivat mushaobs chveni protokoli dges diagnostikis da mkurnalobis srulat sheesabameba saertashorisho standardebs im saertashorisho guidelinebs rats aris da tu rame siakhle chndeba ratkomda aisakheba kholme sakartvelos protokolshits me aramgonia ro dges ragats gansakutrebuli ik tsvlilebebi saqiroeba aris imito ro is rats dges saertashorisho protokolebshi aris sakartvelos protokolshi asakhulia guidelineshi გეგმა მე ვფიქრობ რომ მიღწევადია ამის საფუძველს მაძლევს ის რაც ჰქონდა აგვისტოში და ჯერჯერობით ვაგრძელებთ ამ ტემპით სექტემბერში იგივე ამ ტემპით თუ წავედით ანუ აგვისტოში ჰქონდა 23000 საშუალო დღიური ანუ მთელ აგვისტოში ჩატარდა 715000 აცრა თუ ეს არ დაგვივარდა სექტემბერში და ეს არის ჩვენთვის მინიმუმი ჩვენი გეგმის რომ იგივე იმაზე მაჩვენებელზე ვიყოთ სექტემბერში, ოქტომბერში, ნოემბერში, მაშინ რა თქმა უნდა ეს გეგმა 60%-იანი თავისუფლად მიღწევადია, მაგრამ ჩვენ ამბიცია უფრო მეტის გვაქვს, არა 60%, არამედ მეტი. ამიტომ ხშირად ვაჟღერებ ამას, რომ ძალიან გვინდა, რომ სექტემბერში იყოს არა დღეში 23000, არამედ იყოს 30000, 35000. აი, თუ იქნა ამ თვალსაზრისით ძლიერი დამყოლობა. იმიტომ დაიწყო დღეს ლატარია, ხო? იმიტომ არის ლაპარაკი უკვე და მუშაობა მიმდინარეობს, რომ წახალისებები იყოს იგივე ხანდაზმული ასაკის ადამიანებისთვის. იგივე კიდევ სხვა შესაძლებელი იქნება წახალისების მეთოდები იქნეს შემოტანილი. Რომ როგორმე ხას უსვავ რომ ჩვენი დღიური აცრის მაჩვენებელი ავიდეს 30000-ზე სულ მინიმუმ. Არა, სულ მინიმუმ იგივე შევინარჩუნოთ. Მე კარგი იქნება 30, ძალიან კარგი იქნება 35. დღეს ჩვენ სისტემას, აცრების სისტემას დაახლოებით 600-მდე ამცრელი პუნქტი მუშაობს საქართველოში. 450 თუ არ ვცდები სრული კაბინეტით. Მას აქვს უნარი რომ გაატაროს გამტარუნარიანობა.
არის 40000. ანუ თავისუფლად ჩვენ შეგვიძლია დღიურად გავატაროთ 40000 ადამიანის აცრა. რაც რა თქმა უნდა კიდე უფრო კარგი იქნება. მე რამოდენიმეჯერ აგიხსენით, არა, რაც მოკლე დროში მეტ ადამიანს აცრი, მით უფრო სწრაფად აყალიბებ კუმულაციურ, ანუ საზოგადოებრივ იმუნიტეტს და უფრო აჩერებ სწრაფად შეკავებას აკეთებ ინფექციის. ამას დღეს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს და რატომ მოუწოდებ სექტემბერს და ოქტომბერს, რატო ვასახელებ? იმიტომ რომ ოქტომბრის ბოლოდან ნოემბრიდან საქართველოში იწყება, ისევე როგორც ევროპის მთელ რიგ ქვეყნებში, ეგრეთ წოდებული რესპირაციული ვირუსების სეზონი, არა? გრიპი დაემატება, ადენოვირუსი დაემატება, სინციტიალური ვირუსი დაემატება, კიდევ სხვა ვირუსები. ეხლა მალე ჩვენ ალბათ გამოვაცხადებთ და დავიწყებთ თანდათანობით აცრებს გრიპის საწინააღმდეგოც. მაგრამ ის იქნება რისკ ჯგუფებში, როგორც იყო შარშან წინ, იმის წინ და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება ამას. ახალი გაიდეა ახლა, რომ თქვა, თუ სხვა აცრებს შორის 14 დღიანი ის უნდა იყოს ინტერვალი COVID-თან. COVID-ი და გრიპი CDC-ის ახალი პროტოკოლია, რომ შეიძლება ერთდროულადაც გაკეთდეს. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ სექტემბერში და ოქტომბერში რაც შეიძლება მეტი ადამიანი აიცრას, რომ ჩვენ სერიოზული იმუნური ფენით შევხვდეთ ცივ სეზონს ქვეყნისას. მაგრამ ეს გაგრძელდება, იმიტომ რომ აცრები არც დეკემბერში დამთავრდება, რაც შეიძლება მეტი ადამიანი ქვეყანაში უნდა აიცრას. 80-90% და მეტი თუ ავცრით, მოგესალმებით, ახლა ასევე მიმდინარეობს მუშაობა ასაკის დაწევაზე Pfizer-ზე. Pfizer-ი ყველაზე დიდად ადმინისტრირებადი ვაქცინაა ქვეყანაში, 750000-მდე დოზა უკვე Pfizer-ის გამოყენებულია. 750000 დოზა კიდე გვაქვს ახლა ჩვენ და ვმუშაობთ, იცით, Pfizer-ის შემდგომ დოზების კიდევ მოპოვებაზე. გარდა და ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ახლა, რომ ეს 750000 დოზა რაც არის, რაც შეიძლება ისევე სწრაფად, ეს არის 360000 ადამიანისთვის სამყოფირო, სწრაფად იქნეს ათვისებული. ასევე მუშაობს ახლა იმუნიზაციის სამეცნიერო ჯგუფია სპეციალური, ძალიან ცნობილი ჩვენი ექიმები შედიან იმ ჯგუფში, რომლებიც მუშაობენ და მალე დასკვნა იქნება, დავწევთ თუ არა ასაკს 12 წლამდე. იცით, რომ Pfizer-ი შეიძლება გამოყენებული იქნას 12 წლის ზემოთ. ასე რომ ბევრ საკითხზე მიმდინარეობს მუშაობა და ნახოთ ამის შესახებ პერიოდულად შეგატყობი. რა თქმა უნდა, თუ COVID-ი ემართება ჩვეულებრივად ისევე. ა? რასთან? ამაზე იმსჯელებს იმუნიზაციის საბჭო, მოგეხსენებათ ჩვენ რიგ საკითხებთან დაკავშირებით არ დაველოდეთ ჯანმრთელობის, მაგრამ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციას აქვს უკვე თავისი რეკომენდაცია, ის იძლევა, რომ აიცრას არა ყველა, არამედ აიცრას არჩერჩევითად შესაბამისი ჩვენებებით 12 წლის ზემოთ მოზარდები. ამიტომ ჩვენ ამას დავწონით, როგორ აკეთებენ სხვადასხვა ქვეყნები, ამაზე არის უკვე მიმოხილვები გაკეთებული შიგნით ჩვენთან. როგორ აკეთებს ამას, რა რეკომენდაცია აქვს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციას, რა აქვს ევროპის მედიკამენტების სააგენტოს და შესაბამისად მიიღებს იმუნიზაციის საბჭო ამ გადაწყვეტილებას. ну ам შესახებ ბევრი საკითხის განხილვა მიმდინარეობს. ფიქრობთ, რომ ეხლა ყველაზე ინტენსიურად მიდის მუშაობა, რომ ჩვენი COVID აპლიკაცია მიერთებული იქნეს ევროკავშირის აპლიკაციასთან და ის ცნობადი იყოს, თქვათ, ევროკავშირის და სამეზობლო ქვეყნების აპლიკაცია, იმიტომ რომ ეს რასაც თქვენ მეკითხებით, დაკავშირებულია გამართული აპლიკაციის ქონასთან ქვეყანაში. ამიტომ და აღიარებასთან, ამიტომ როგორც ეს იქნება, შესაბამისად მერე იქნება გადაწყვეტილებები. ვიდეო მასალაც უცხოდებოდა და ტელევიზორში ეს ოგარი
შემიძლია შემიძლია ორ მხრივ მოუწოდო როგორც საზედამხედველო ორგანოებს ეს არ არის მარტო მოგხსენებათ პოლიცია ეს გახლავთ პოლიცია შრომის ინსპექცია ყველა მუნიციპალიტეტს აქვს თავისი საზედამხედველო ორგანოები რომ განსაკუთრებული სიმკაცრით იყოს კონტროლი აღსრულებაზე პირბადი სტარების მაჩვენებლით. რატომ და გისახელებთ, ხო? ჩვენ თუ 90-95%-ზე ავალთ პირბადი სტარების მაჩვენებლით, დეკემბრამდე დავზოგავთ 200-250 ადამიანის სიცოცხლეს. ისევე როგორც მეორე ციფს, რომელსაც ვამბობ ხოლმე, თუ 1000 ადამიანი ორჯერადად აიცრება, ეს არის ერთი გადარჩენილი ადამიანის სიცოცხლე. ამიტომ ყველამ ეს უნდა გავითავისოთ, მაგრამ მარტო ზედამხედველობა, მარტო დაშინება, მარტო ჯარიმა, მარტო შოლტი და მათრახი, არა, უკვე ორი წელი გადის, რაც ეს კოვიდი არსებობს. ამიტომ ჩვენ უნდა შევიგნოთ, ხო დავწმუნდით, რომ ხო იყო ლაპარაკი, რომ არა, კოვიდი ეს გრიპის ჩვეულებრივი ვირუსია, სუსტი, ხო დავწმუნდით, რომ საკმაოდ თურმე ვერაგი ვირუსია, რა? ხო დავწმუნდით იმაში, რომ ეს პირბადე თურმე ერთ-ერთი ყველაზე დამცველი საშუალებაა. მოდით რა, გავითავისოთ ყველამ და ეს ყველაზე მარტივი აღსასრულებელი საკითხი, რასაც ჰქვია პირბადის სტარება. ამდენს რო ვამბობთ, იცავს ბატონო, იცავს. და ამიტომ ვატაროთ ყველამ ეს პირბადე. არ არის აუცილებელი ყველას მათრახით დაადგინოს. კი, არის ესეთი, როდესაც პირველ დოზაზე ზოგიერთ ეს მასობრივად არ არის, ეს ჩანაცვლება ვაქცინების მიღებულია დღეს. ამიტომ ეს შემთხვევები ჩვენ გვაქვს, როდესაც პირველ დოზაზე შეიძლება ჰქონდა ძლიერი გვერდითი მოვლენები ადამიანს, გვერდითი რეაქციები, იგივე იყო სამი ანაფილაქსია ჰქონდა ჩვენ ამ ხნის განმავლობაში, საბედნიეროდ ყველა ნორმალურად დამთავრდა და იმ დროს ხდება ჩანაცვლება სხვა ვაქცინით. ასევე ძლიერი ნევროლოგიური გვერდითი ისით, რომ ჩვენთან მუშაობს ეგრეთ წოდებული იშგამების კომიტეტი, იმუნიზაციის შემდგომი გართულებების კომიტეტი. და ის აღნუსხავს ყველა იმ სპეციალური ფორმით აღინუსხება ყველა ის გართულებები, რაც ვაქცინაციის შემდგომ არის ხოლმე. თუ არის და ექიმი ადგენს, რომ საჭიროა ვაქცინის შეცვლა, ვაქცინის შეცვლა ხდება. ბატონო? კი, იყო რომ იყო ასეთი, რომ სინოფარმით იყო ორსულობამდე აცრილი და მე ავწერით, რადგან არ არავითარი პრობლემა. არავითარი პრობლემა იმ ქალბატონსაც რამოდენიმე იყო ესეთი პირა და თავხსენი, რომ ორსულობის დადგომამდე იყვნენ აცრილი ერთი ვაქცინით. მაგრამ იცით, რომ ორსულობის პერიოდში დაშვებულია ახლა ჩვენთან მხოლოდ AstraZeneca დაშვებულია, მაგრამ რადგან ის 45 წელს ზემოთ არის, გასაგებია. რადგან ახლა ჩვენთან იხმარება ორსულობის დროს მხოლოდ Pfizer-ი, შემდეგ ეს კალბატონები ავწერით Pfizer-ით, არაფერი პრობლემა. სამინისტროს პორტალი არის ეს, დიახ. და იქ შეკავთ თქვენი პირადი ნომერი, მონაცემები და იქ არის მწვანე ხარც თუ წითელი, მარტივია. ანუ ის შეერთებულია ჩვენს იმასთან, მონაცემთა ბაზასთან და ის გეუბნებათ, ის მოაქვს ინფორმაცია ხარც თუ არა ორჯერადად აცრილი. თუ ორჯერადად აცრილი ხარ, ესე იგი არა, ბატონო, არა, არ გვინდა რა ეხლა ქორწილები და ქალეხები.